Allah düşünüyor. Açma vakitte Arapçası Allah düşünüyor. Allah'ta öyle oluyor. ეს ტერიტორია ფართოვდება, ვითარდება და ცალკეული ტიპის ნებართვები ჭირდება და ადმინისტრაციული პროცედურების გამარტივება ჭირდება იმისათვის, რომ კიდე უფრო მეტად მოწესრიგდეს ეს ტერიტორია. ამიტომ არჩევნების დამთავრების შემდეგ მერია აქტიურად იზრუნებს იმაზე, რომ შესაბამისი პროექტების წარმოდგენის შემთხვევაში მისცეს ნებართვები, ის რაც ტერიტორიის კეთილმოწყობას უკავშირდება, ის რაც მოწესრიგებას უკავშირდება ამ ადგილების, ცალკეული ნაწილების გადახურვას უკავშირდება, რა თქმა უნდა მოწესრიგებული და გაკეთებული უნდა იქნას. სამგურის რაიონი ოდითგან იყო სამრეწველო რაიონი, ძალიან ბევრია აქ მიტოვებული ფაბრიკა, ქარხნები, საწარმოები, შენობები და თავრობის განაცხადები მას შესახებ, რომ ერთლარად გადაეცემათ ამორტიზირებული ნაგებობები, ხელი შეეწყობათ გადაიარაღებაში, გრძელვადიანი კრედიტით იქნებიან ეს ადამიანები უზრუნველყოფილი, საშუალებას მოგცემს იმისას, მისცემს ხალხს იმისას, გახდეს ამუშავდეს საწარმოები და რაც მთავარია, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ ადგილობრივი რესურსით იყოს დასაქმებული ეს საწარმოები და ჩაედოთ აუცილებელ ვალდებულებად ინვესტორებს ადგილობრივი ხალხის დასაქმება. პრობლემები ბევრი იყო დაგროვილი და ამ პრობლემებზე ესაუბრენ მერობის კანდიდატს. იმეც ვიტოვებთ ისევე როგორც ჩვენი ყველა მეწარმე, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად სამომავლოდ, იმიტომ რომ ბიზნესისთვის ყველაზე მთავარი არის ძელვადიანი პროგნოზირება, შვიდი და შესაბამისი საწარმოო გარემოსი.